მოგეს სალმებით მე აუ ნიკა ხარის უნდა გადაამოწმორა ინტერნეტისგან ერთად ერთხელს გავალ მე შენ სტრიმზე ნახე მომისმინე სტრიმზე ნახე შენ გესმის სტრიმზე ნახე თუ კაი ხარის ხია ხომ არა ნახე სასტავ ძალიან იმენა ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია 24-ით რა. ფუ ბლინ. ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია 10 სეზონის შემდეგ 24-ით რა. ამ ჩელენჯი მქონდა ჩემ თავზე რა მაინტერესებდა როგორ ვითამაშებდი შემდეგ რა. ნიკა მიდი სტრიმზე ნახე YouTube-ში თუ კაი ხარ ეს ხია. მე არ ხავს გამოწერილში. დიახი და და გამოწერილი არ მაგდელ და ჩემს თავს სალამი ფორდექს გესმი ჩემი ხმა ანუ ხმა ისმის გეიჭე ხო თუ რა ფორდექს ანუ რა რა უნდა გითხრა სტრიმის ხარისხი კარგია დაწერე კომენტარებში Fordex. Linki შენთან ჩაგდებული მაქვს ლინკი მესენჯერში. და ნახე. ოთხარი. შე მანამდე ნახე რა, შენთვის ლინკი გამოგზავნილი მაქვს მესენჯერში, შედი. ნახე რა. ბიჯო მესენჯერში ნახე გადმოგზავნილი მა გადი დროზე ნახე თორემ ღმერთს ფისავარ თუ ვიცი ხარისხი არა კარგი მგონი ტრიმზე აუ მე დაუნახო კიდე რა ხო მაცო მოკირი ხარ ხო გევიჟე არ იქნება სამუდამ ეს ფაიდან და ახლა მოგდანა არ იქნება ძმა მოიცას უფიქრეთ ხო გამოვალ ახლა. ხო, კაი ახალ ხარისხი? კი. სა ბიჭო ახლა ლაივში ვარ. რაია? მოიცა გავალ ერთი წუთი, ერთი წუთი. სტრიმი გაჩერდი. ხო. დიმა ყურა თანდები. აა, ორი
მომიწვია ახლა. შემოვიდა. ლიდერი მომე. ვიდმე შემოვა ის კიდე? ჩემი ხმა გათი, ჩემი ხმა გათი ორივე. ვიდმე შემოვა ის კიდე? გოგა. გოგა გესმის. გოგა გესმის. გოგა გესმის. გათი შეხმა. გათი შეხმა. გოჩი ვი მეს. შემოვა ის თუ დავსტარტო. აი დავსტარტო და რამდენი ხანი ველო. მოვიდა. სერგო. ბოსი ბიჭო. შემოვა ახლა. ვერა სერგო. სერგო შემოხვარ რა კარტრაკი თუ ყვე საქმე. ამდადი ის. იჰა. ერთად ვახლავ. ბიჭო, უთხარი რომ სტრიმზე ვართ. შემოდის. არ იქნება სამუდამ. ოუ, უდგოსე. აუ, ახლა დავსტარტავ, ტიპს 2 საათი ველოდები. ნოსი. ვა, კვერტისა, ნარენი. შემოვიდა. წევიდა. ეი, ელენ ჯეიჩატო. ტოპი მინდა იმას დაავსი. სავარაუდოდ ამ ნომერის გამარჯვებული არის ალეკო. ნიკარფაში ჩემი მაგათი. და მიკროფონი არ ჩავარდა. ერთი გამოდრი რა. ო, აკი რაკიდან გაიწვია. მესმის. კურსას მენები თამაშობ მე. მე რომ იგივე, ანუ ეს იგივე. მე კურსას მენი თამაშობ. მე კათი შევაქშენ. დიდა მიდეს და იაგო. მე კათი შევაქშენ ხარა? ანუ საერთოდ. თქვენ ხმა ისმის? კი. ესეში ჩადი. მიდა თქვენ ხმა ისმის? მოხოდილა ცოტა. აი მე ჩეშტა. ჩახტი. ბიჭო ჩახტი. აუ კაროჩ რა ბოტები ხარ. თუ იმა რა ქვია? სერგი რატომ არ ჩახტი? თქვენ შემეი თქვენ. ბოტები ხართ მაგარი. არა ვინარდეშ. ნუ არ ვიცი. არ დაშენ კიდე უკვე ჩასულები ხები. ხელი არის. მოკლედი ახლა და თამაშზე იდაბარა ამას შესვერა. დამიშვე ეს და იარაღი არ მაქვს. აი ეს. მოდი მე რჩემთან. კაი უნები მაგ დაიგიდე. M4 მაქვსო დაიგიდე. ასკაემი ვიქრია. ჰელი დამიგდე.
მოდი მე მაქ, მოდი მე. მოდი. უკნიდან ყავს კაცს. დისკო გაყოჩა. იგნეული თამაში. მისკოგა სადა თქვი? ნუმინიშ. აუ შემას რო თამაში. აი მოკეთო სულ არ მაინტერესო. თავარში არიან ფრთხილი. უკნიდან უკან უყურთ. ორი კაცია ჩვენ წინ. აგი რა ქარიან ორი კაცი. Watch out. აგერ გეთქვით ახლა ია. კაი ჩუა. კოკა არ გახვიდე. მე სამგორდულ მომში. აუ, შხوام დამიშვა. არ ვარ გასული. შხوام იშვებს. დეიმალე მე. აუ. იერები არიან. ალმაკარ. ეი, ჩვენ ზანტონია. ეი, ჩვენ ზანტონია ხარები. პირო მომინიშნე ხალხი სადა? აა, აგი რა ქარში? ახლა დაგეძა. ახლა დაგეძა. Watch out. Enemies ahead. კაი, გადმოვდივარ რა თქვენთან თორემ. აუ, ჩემთან დამივარდა ბომბა. აკაინ უნდა მე. აბა რა, ერთი კიდი არის. აკაინ მოკნე. აქ არიან. აქ მყავს ორი კაცი. აუ, ემს მაგა მიჭერდა. Watch out, watch out. შეი სახში ბიჭო. დიდი ბიჭი არა, მაგ მაგეითიშა ჩემთან. პროცესორი შეიძლება. აუ, სად კემპერობს? არ გაჩნდა. მოდი რა ერთმა, ნიკა მოდი. იტაჩი მოდი. ფული საკამოდი, ჩემს კაცი იყოს ბოზარია. იტაჩი მოდი, იტა. მოდი. მოვიდა. კი. მე ტელეფონ რაღაც ხელით ებაუშვით. იმენა ყველა მომში. ლა როვა, ლოვა. მოკდი. არ გარაშო რა, დამიერე. გარაშოს უნდა. დაცა. კაია ბიჭები. ერთი კილი მქონდა. ერთი კაცი არის ახლა. მოდი. მინუს 2. ერთი კაცია ახა. მაქა ერთი კაცი. აუ ბოტია. აი ერთი. რა ქენი ძმა? აი არა უშო. მინუს 2 გაუკეთე რა. მე ერთი გუგარი. ორი უფროსული. ერთი არც. მე რომ შუვარ და აი არა უშო. დეიკიდე. ამა ხო აი ხელი ვარა. აკ კათიში. რომ აქ ვერ ვიზონთით. დედე ახლა მი. აი ხელი ვარა. გოგა დარედე. სოწის. აუ იქუნდა მოეკლა რა, ერთი კაცი იყო და. მაქ უნდა მოეკლა რა, მაქ უნდა მოეკლა.
სერგო უნდა მოგეკლა რა ეგ ბოლო კაც. ჩემი ხმაგათი შენიკა. უთხე, ბიჭო, ლოუზე ვიყავით, ა, ლოუზე. არა და ორი კაცი დაუნობე. აი, არა უშავ. ორა კახმა. უუ, იაბა. ინი, კინდო. მიშდება წელე, მიშდება წელე. მე სერგის აღარ გყვები. ანუ პირველად გიბზია ბიჭო. თანოსა. ოთარი სონა, თანოსა რა პრეობა. ეს. აა მოჭუნე და ჩოქესა. ეხლა. მოჭუნე და ჩოქესა. სახლები არჩანს კი არა და ცუდად დაეშვა. ჩაცი, კაცი. აუ, აგერ, მოდით, ერთმა მოდი. ერთმა მოდის, სახლში ვარ. ბიჭო, ამოდი, იაგო მე. წამოიდი, თუ გაგერა, შეტოპი არ ქონდა მეორე. სერგო, ამოდი, სერგო. მოგო. იარა ღიარმა. მოდი, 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 მოდი. დამადე დროზე, დროზე. საღამი დიხარდმა. არ არის მოწეულ საერთოდ. ამერხა ჰილი გაკ? მიდი დათექი, ტაფა ის როლი. ტაფა ის როლი მეთქი და არი მოზრაო. უნდა მოცავ ტოფი მაიზეი. სკარელი ჩემი. მა კაცია ჩახტი. მე ხარ. აქ ერთი კაცია ნიკა და მოკეტე. აუ, დამადე იგენსას და ნოკილიყავს. დამადე და ნოკილიყავს იმასას. აუ! სად დამადე და? ამოდის, ამოდის. არის ახლა მისი ბრალ. მისი ბრალი არის. ბიჭო, ტელეფონი მოდი რა მხლე გასხელი. მისი ბრალი ნახდა თავი. ტელეფონი და ფეთ ეს იმენი. მოს. ნახი, ძმა. ეს мама, мама ცივა. პირველად გასხელა ხორბაში ამხელი. ორჯინი. მილამარი. ხოს რა. მილამარი ბიჭო. მიტოთ მოკრა შეხედე და ნომერზე ჩამოვარდი. სარა. მერე ბიჭო. რა მე ხელზე გაიმო. მილამარი. დაიშ მილამარი ბიჭო. მიტოთ მოკრა შეხედე და ნომერზე ჩამოვარდი. სარა მერე ბიჭო. რა მე ხელზე გაიმო ჩემზე ბავშვი. იკემპიროთ უნდა სულ თამაში უნდა მიიღო ძმა სიამოვნება. აუ ბომბაზე, თან ვიცოდი რომ ბომბა დაგდებული იყო და მაინც იქ იწევედი.
არა ერთთან უყლი მყავთ ფორმა და ნო მე მოვარდი მე შევაგდი რამდენ ყველა პირველად ისე ა ბოლოდან პირველ ერთ-ერთი ვერში გიროსკოპია მე ამა კიდე გაგჩართული M4 ბიჭო იარაღი არ მომავალ არის შენთან მე შენ არ ამალმე საათა დამარგეთ M4 ბიჭო დამარგეთ სადა წამოშოთ განითურაშავ დავრაშოთ M4 ნახე შეგა დავრაშო მე და ტიპები არ მომყვები გააცოცხლე გრაშავენ მიდი გააცოცხლე გააცოცხლე ფეხებში მომეპლანდები ნიკა გარაშე ნიკა რანოა ლოქო მაგარი ჩუარდი ორი კაცი მოდიან აგერა აუ რატომ ნაუკადებო მოდი და ფინიშ უთებ გარაშენიკა ორდი ნუკო არიან ორი კაცი გარაშენიკა ეს გაგერაშენიკა აბა ბომბა ჩუერთან დავაფინიშ საიდან ხედავ ოთხი იქსი სენსიტივები არეული მო გრანადა არ გურაში თქვა გდარი ამგონ არა ცოცხალი შევაი მე მერა
აუ ყველა მე მიყურებს. გოგა შემო გოგა. გოგა შემო. აუ. Ne ne eti yaşım var. Çu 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 te pizzamı. Ne ne გოგა მარჩა მომყვეს, გოგა მარჩა მომყვეს. ვერ მოკლავს. გოგა არის თამაში. ნახე რა ლოუდაუტობ და ტიპმა ჰილი. აი თამაში მაგრას. ამხელა გაცხედე. დარედ დარედ აუ გოგა მას დებილურად მომწა მეორე იარაღი არ ქონდა რომ ესროლა მერე გოგა დარედ აუ გოგა მას დებილურად მომწა მეორე იარაღი არ ქონდა რომ ესროლა ა მე იყო და ვერ გარტყ. გოგა. დარედე გოგა. იქნებით ბულბულს და მაგიტო მე რა დამეკნამე. გოგა. სამოსყეში უკას ვერ მოკლა ბოტი ხარ. მე თუ ბოტი ვარ შენ და ხო პირიქით ხომ არა რუმი გაქვენ ბიჭებო არა არა ნიკა სამინდა თამაში ეს მიშტები ხმა ბიჭო და წავყვეთ რა აზრია პირველ ადგილზე იყავია. არა. რა მოხო? არო იქნები. ბოლოდან პირველი ძმაურა გინდა. მარცხა მაგარი გაცხრილდა. მარცხა გაცხრილდა. ხო, მაგარი გაცხრილდა თან მაგრად. რა ვიცი. დასახლები რა თქო მარჩოს, ისო ეს ლივს გამოჩნდა დაიმე. სადაში თქვენ? თავარში. საყურავზე? ხო. მე მე ჩამომა. არ არიან ვინმე ჩამოსული თუ რა იყო ძმა არ არიან ვინმე მის ქარელ აგენ უენტე კაი არ უნდა ყველა იარაღის ნახვის დროს ის ნახე ეს ნახე მომცემ თუ პირდება ემოთხი რა იქნა შეიძლება შეხო ჩას მარკა ყოლი ვიღე უკვე ჩემ ნამოფიქრე ჩემ რა ამჭიდება მე მაგრამ ნექსის
ბოდი იყო? მაგაზინი ას ბოტია, ნიკუშა მაინც ბოტის გარდა ვინდოს ვეკლებს. ვინმე არა ჩამოსული? დამიჯექი ნიგა. დამიჯექი, სე. სამგან წებია ხოდები. მანქანას ნახავ და მოვა. აუ ბიჭო რა. სერგე შეიძინა და მე არა ხო მაგრამ. კაცი. სერგო არ მოგდე. ჩუ. მედანი კაიდავ. აცადი აკემზე ვიიღებ რა არ გარაშ. კაცი, კაცი, კაცი. გამიშვი. ტიპმა არ გამიშვა. სადა? დეპე და იმოთი მოკ. სამი იქსი გინდა? მე მინდა შემინა. მე მინდა მე უთხარ. აგა. ფილი არ მაქვს მე სპიცავა. ჭირდება ნახავ. აი ჭირდება. ჭირდება. აუ რა! ეს ბოტი? კი მე. ორი კილი. სანამ მიდიხარ მაკა. აქცია მიდი მაკა. ყაიდა. სადა ხახტა კაცი? აი აქი. აგერ სკოუბი მო აუ რა რა გარტყა გააცოცხლეთ ერთმა გააცოცხლეთ მე მივებარებ და გრაჩავს გააცოცხლე უცებ მოვიდე ერთი ზემოდან გივლით ერთი აგერ აქა მარკე ლოკეიშენ. როცე მოდი. აკეთე. გაუვა. ჩუ ერთი კაცი დამჩა. მიდის მაგას გადაადეკით და აფინიშეთ. ჩემთანა, ჩემთან. იდია. და თუ გევიდანე. ჩემთანა და გევიდანე თუ დიმა. წამო ეს შევიდეთ. არა, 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 გესულა, მოდი. აქ მყავს კაცი. ერთმა მოდით. ოი, შოუ. მე ვერ მოვა, რა ნახდა. ვიგინე, ვიგინე და სატანიკა მე ერთი კაცი? იგესემოთ. დამარგე უცებ. მე წავიილები ამ მინიშნეს როგორ იცი? ხა. გარდაინო. მე მაგნი წევიდნენ, წევიდნენ მაგნი. მაგნი წევიდნენ. ხა. წევიდნენ მაგნი. ვის და ხავს? Enemies ahead. Watch out. მაგრამ
Ande kili de. Sami kasme mugal malto magen. Karabini ar gindat. Ara. Sergos putasi MC-ak. Karabini agerakha. Ne minda. Erti kili mak. A ori kili mak me. Aba bavshelo 20 randomi kili ka kvitakhlo. Sergos putasi MC-ak. Sergos ha? Ne minda. Me khuti. Ha. Sami katsi marto me mogixenit makida. Chota mero markopili qavi aqo na minda. Ori. Mero markopili qavi. Ka mokedio qetqis. Na. 1-o tkoa. Ну, это вало вера пойти. Дропи чемтан. Как хар бичо. На халхия? Наджеки. Агер масатеви. Оу, МКА витрие. А, МКА чем чапари, ам дубробеш макрат ми вас. Киде иди дропи иде ченти. Watch out. Watch out. Даджеки нига. Даджеки. 40 ан страфи гадамтენი минт. Тарариан. Не. სად არიან ხალხი? აუ გროზა, გაიჩო. გროზა გაათრიეთ MK მერჩოვნია. გროზა მაგარია. MK მერჩოვნია. სად MK და სად გროზა? MK უფრო ხლას პილისი თოფია. აუ სეიგონკი. აუ ბიჭო, კამანდა მყავს და რატო უნდა გამოვიდეგიო ამით ხარი? მანქანა. ეგოს რომ. გავარტი. აგერ ეგენი უკნე სამანზე მოდა რომ მიმაშობოდნე. ვითქვა გამორიო. ოუ. დაბა, დაბა, ეხა მიდი. იო 75. ჩუთ. სახშია, სახშია ჩუთ. ფაში მოვაფერე მიდიოდა. მე. ქვემოთ ჩამოვი, ბომბას ვაგდე ფარჩე ხვიდით. ბომბას აგდებს მეორე ნომერი. შემიუშ, რა შობა მეორე ნომერი. აუ, ვერ ვისროლე. ნიგა შედი. სო? ხო, მარტო იყო. ესი იყო. აი, ვინ მოკლა? სერგო. აი, აი. ვიდო, გოგოს კაია ასეთი თამაში რომ კემპერო. აღარი კემპერო, მაგრამ არის კემპერო. მე ვიცავ. ეე, ოლე, ოლე, ოლე. სადარიო? სადარიო? ეგა? ო? ეს რამ დავიხლებ და წევით. დავიხლებ და წევით. ყავისფერი წვები მინდა. მე ყავისფერი წვები მინდა. ყავისფერი. ანუ აკაიმს. ხო, მომე. ეე, დააგდე, შენც მომე. სიო. საჭესთან დამსვი. დამსვი? აა შენი სკინი ბანახეთ. სკინი რა, შუაშია დამსვი მე. მე დავალოვე და დათმოყნა. ყველა უზე
Seymour, მიდი ყველა მის როლეთ. მიდი. მე არ მაქ. მეური. სო გაჩენ. ოლე ოლე. დაიჭედა მანქანა. ოლე ოლე. კაცია, კაცი. სო აღარ წახვიდეთ ზონაში არ შემოუშვათ. ე? აღარ წახვიდეთ ზონაში აღარ შემოუშვათ. ნომერი მაქვს, სამი დიხარ. აი, წამოთ ეწევიდეთ. სამი დიხარ. აი, მერე ჩვენ დაგვაბრალე. დიდი მაიკოს. ჩუთ? რა? ნომერი. აია. წამოთ ეწევიდეთ. როგორ მოხდა ვარიაში? ჩემი კლასელი ვალენცესკა. მე მეღონა ამერეს მოხდა. ერთი დაუნოკე. რანაირად მოხდა? ერთი დაუნოკე. აგერა ხესთან დგას. გიო დაწერე რა კომენტარებში. უკენიდან მოკლავ. ბარა. ერთი დაუნოკე. მოი 4x-ის რეკოილი. მოი სამ, მოი ჩემთან მოდი აკა. სად გირო წაგან გამოვთი მგონი. ბახემი მეიგოთა რა. გათიშო საიდან აქ. ფილები აბავი მიგახდეთ და პლენები. რაო მათე. რაო? მათე მოკდა ვარიაში. ვალენსიისა. აუ მათე იმენა. ბიჯო, ბიჯო, გოგა, გესმის, გესმის. ხო, ხომა ასე კაი თამაში. ხო, ბიჯო, კლასიკ სკინ, კლასიკ ტრეთი და გავა. ჰაფსუთი სკინი და უდა ეს ზურა. ეს და ახლა. არა ეს. ბიჯო, გოგა, გესმის. ბიჯო, ვინგი ითხაში მათე, მისე ვიო? ხომა ასე კაი თამაში. კი. ო, და ჩვენ რომ გევარდეთ, ის იაგო კიდე კემპირუს. ვიცი. ნუბი მინ. ვიცი, მათეა ორიაში მო. ვაგნერი მაქვს. წამოწამ. ვიცი, მათე მითხას. თო, დავიწყოთ. ბიჯო, ვინ გიცხაშე მათე? ესეო. აშენ აღარ მიხედე. აი ხედი. თუ წეს ერთ ითამაშებ დაუდებთ. რა მე არ გითამაშე ეს ეს? სტრიმზე რამდენი კაცია? 5. რა? 360. აა, სამი დიდი დაგუნე. შუ. ეს სულ ამასრატო მიგოდიცეთ. რა მე? დავა კიდე ტოპ 1-ე. ბიჭო, ვერა უხდი. ბიჭო, სტრიმზე რამდენი კაცია? ის ბიჭო ხმიცი. აგე და თო. 360. დავდი ვარ, ახარას ვერ ვიზამ. გადახტი სერგი. სერგი ხმა მოიგე. ტიტნი. ოღა. ამ აგა. ბიჭო მე შევიდე ფოში. მაშინ რა გამო მიყვანე? არა, აი ის. ხო. რაი ყურა. ოღონდ ერ არა. ერთი.
კაცი იმყავ შუთ. ჰა? ნიკა გაიტაჩი გაიძი. ჰა. ბიჭი. ანე ზოში ბიჭები არ. დიან. კემთან დარჩან. ჩუ ახლა. რამდენი მაქლემსი? 4x თუ არის მაქო? 6 მაქლემსი. რამა შეხედე. აი, არ უნდა ყველა იარაღის გამოცხადება უკვე, რატო იჭა? M4. M4. კამათი იქში. კამათი ხლები. სკოპი მომეცით 4 ერილი. გრაშავენ. მოი გამაცოცხლე. ჩუ გრაშავენ. ქართველები არიან. ქართველები არიან. ქართველები არიან ბიჭო. მე მაქ მე. აუე, ჩემი ანიმე გონა. მე სი მე რა ქვია? აუ, ამ ქართველობის. აკარი მაქ. ჩარაგე, ქართველო გესმი ჩემი ხმა. ქართველო გესმი ჩემი ხმა. და ბიჭო, რა ნაგლი ქართველები ხარ ძმა. არ გიფინიშებ შენიას და შერაკენი. ჩარაშდე სტარტი. ბიჭო, რატო გვაფინიშებდით? ქართველები ხართ. ანუ ქართველები ხართ ძმა. არ გიფინიშებ შენიას და შერაკენი. ხო ბიჭო, ერთი რომ დავმოკე, მეორე მიგონა სერგო. დეჰილე მესამენო მე. ქართველი. ნაგლებო თქვენ. აი, სა ვიგე. ბიჭო, რატო გვაფინიშებდით? აი, სა ვიგებთ ახლა მის შემდგს. დარედე. გოგა დარედე. რა თუ? რასა არ უკლა. ჩე. რა შედა უცხად? რაში მაქენში? მე 80. 88 MS. მე 40. აუ შუვიდაში 84 აბრძანე მეცანაცებინა ჩე რა შედავს რა სიმაქენში აუ შუვიდაში მე ხარც მე 500 200 300 მა გეიმსი 200 მა ჩე წყალში ყოფა უკამაგონებს მეც აუ გზამერი ამის კაცი შენ კაცი მიხმა აი ჩუ ნიკა ტომინინუ შეჭამი ახლა აх ჩემი ეგორება და გიზერტა დაჟგენი იარაღი დამიგდე გუნტამა იტაჩი ორ მთლიანი ჩაგლი ახლა არ გაპარტო მოკლედ მოკლედ ბატა იარაღი და ვარდი აკუმენტი ოი
სახლები არ ჩანს შენთან. აი დაჩი, დათმე რამე. არა! არა! სადა, სადა? აგე რაკა. ჩი ვაფშე რომელი ნომერი ხო? მე-4-ო. ხო ხო. ა. იარაღი და ვაგდე აგე რუემპე. შენთან აგარ. ესერტი კარი ვნახე. ვაბიჯო გემბიგე. მერე ძმაო გამიზიარე. მე ერთიანა ვაბი. იო მერე გამიზიარე. უბილო მაგეთო დაგეკავე. ვე. Watch out. ვერდი დანიფეთ. ამ ხელს მერე სტრიმი გააზიარეთ რა. არა, არი. Watch out. კარი ვნახე. აცარი არა გაგიზნე. მაგრამ მე მე კაცო აღარ უხედავ. საიდან? უკანა. სადა? შეთხარ. გააცოცხლი, გააცოცხლი, შენ გააცოცხლი. ბაცი. ბილურას მოინოკებით. აი რა გამოსახა. შეთხარ. შეგიძლიათ. პირველ გუ. აჰა, უყურე აჰა. მო. არ მომიშვი. მოი თახლა. აუ, არა, შე არავინ არ მოდიან. სათა კაცი. ელექტროსი. აქ მყავს. არავინ. მოსკავი. აუ მოდი ძალოა. ეი ძამე იქ მამა მაქვს. გარაჟი სერგო ძალოა. აუ ეს ფიჟილო უნდა მე. სერგო ძალოა გეუ. ტიპს არ ჯერავ სუ რა. სერგი. ხალო უკავს აიცი. საუბრ ნანაგა. მე გულე რა. აუ რა! ვაქემ ხა მერც პისავარ საერთოდ უკაც მოვთუხე. დავას იარომან სადე. ნოკავენ და ნოკავენ ამისი. ჰეუ. Thank you, ბაზერგი. ვადოვა, ჩემი ბრალი. აბა, ჩემი ბრალი არ იქნება შენ რომ დინოგე. რომ მოკლებით მითხარით. რა თემა აგიო? ის ხორში არ ვიცი.
შემართა სირო. როგორ მოუნიშნო მეთქი, ეგ კი ვიცი რომ ყველამ ნახოს. დაუწერი აგერ ფასტ და მერე ევრივან დაუწერო თუ როგორ. ლაუა, ლაუ, ლაუ, ლაუ! მოდი დროზე! სერგი ბიჭურა! არ მინდა სერგის თამაში, რომ გეუბნები რატო მარტო ჩერავს. ხომ არ გატყულებ? გატყუებ, გატყუ. რანაირად თქვი? ნიკა. ამა ვაფშე ვერ მოუკლა. ნიკა, რანაირად თქვი? აა, ევერი ყვანე. გეუბნები ლოა. ესენი ლო. მართლა. ვითამაშოთ იდეა. უნდა მარტო გუშა. შემ. ანცადე. ეხარა, ეხარა და მე მოვ. ვიტო. მი. აი ეს რა გასული ახლა მოვაყო თუჩი. ბიჭო, ესეი რომ გეუბნები რომ ლოა, ესეი ლოა, რატო მირბიხა? ჯო, რომ გეუბნები რომ ლოა, უნდა მიხვიდე. აი რა. ხმა ამერიგი არ მესმის. არ ქონდა ერთი თვი აიღო კაცი, ერთ თვეს ვერ გაარყამდი. ალო იყო იცი? მოთხარი სოში მოდი. რა? ოთხარი შემოვდის, დარედეთ. მოკდით. მოკდით. შემძგარეში იმენაკდები ჩეკრე. შენ რატო მინოგები? ეჩა ბუნი. ორუნდა. ოთხეთი თო ეცამდა. ბიჭო, კიო, ხერშა. აუდა. არუნდა. აი, არ გასკაფოლა გამოწერილი გამოიწერე. და ლაიქი სტრიმი. ლუკა მიგისა, ლუკა მეთქი. გამოსწორდება. ეი, არი, არ გასწორდება. ბიჭო, გიო, გამირკვია თუ საბა შემიქნის რუმებს და რუმებს გაუშვებ. გიუშ. რუმებს ჩავთავ შეიძლება და გავსტრიმა რუმებს. მე. ო, кай. ო. ჰა? ვინები? ანუ, ეო, პროგრამი იქნება თუ? კლასიკი. ლა კლასიკი ჩვენი კლანის თუ? აუ, მოკეტე იმენა. უბრალოდ რუმ ჩავთავ, შეხვალ და ითამაშებ. ვახ, ჩემი кай. ოვინი მოტყანი მენა და? კაი და თვარგი და კაი. სტრიმზე დაიცავი ცენზურა ყველა. ჩემი კარგი მოტყ. სამის მეებია ხო? ბიჭო, რუმებს გავუშვებ რა და აიც მოგწერთ. მე ვიცი. ჯერც მაგასთან გავარო. თოქიც ვაჭ. მე შე. გოგა. სკუაში და სკუაში დავდო შენ იმაშები სპეიჩი გიუშ გამირკვიე რა თუ ვერ გაარკვევ მომწერე და მე მიუწერ ამ ხელს მე ნიკა მე შენ და ამ გოგა დავჭიდეთ ერთი. ეს ნიკა ბოტი რა თქინდა თიმში. აუ გოსა. რატომ შეიძლება მე როცა კარცხანცი ადგილი. სანამ წემენ ეს არის.
მაჩვენება. ო, ვერ ხდება ჩემი კაცი. დათკა გადადის რაშზე, მაგრამ არ იცის ხალხი სად არის. მერგონ როგეიტანა. აღა მე სხვაგი არ გვიტანე, არის წინა რომ მევიგეთ. ეს 4-ივე მე მოვყავ. 3 ისე და 1-ის სახლში. ჩორისო. ხო, შეგვიძლია. ხო, შეგვიძლია. მე. უკვე აღარ. აუ. შეგვიძლია. მისტი ისაა რა. 3 6. 3-ში გინანიბა? 3. აკი. აკეი, თონგონი. სა, ნე, რაღაცა ასე. ო, 2 6x არ გინდათ? არა. მე. მოდი. მე. I got supplies. მე კაცო ულაშა რა ხარ? კაცი აღარ მინდა. ისინი თვითონ მიდი რაფერ მოყარი. FPP-ში მოყარი. სადა რომელ ნომერი ხართ? რომელმა თქვით? როზე თქვითე? სკვადი ჩემთან რომელმა თქვით? Watch out. Sergo. Sergo. Kevi khadaveo Sergo. Kevi khadaveo Sergo. Ra puti khara kholo. Oi mi. ხილა ხელა პრეს. ეს გოგალი სერგი და ხარიანი. ეს გე. ბიჭო! მიშველე! ბიჭო, რა ხაცა? რა ბედი. ეს და გევიდეთ რა ხარ, რომ მოიგეთ და გვიცემა. ბიჭო, რა და ისე. მას მისავა. არა! შენი! დამრაფილია. მოდი და. ერთი აგი რა ხა? აგი მოდი ჩემთან. სერგო გაიტანე ბაში. სერგო აგი. აუ! ზონა რა ფერდამეც. ისე თუნდა უშენში. ადი თქვენ ერთი ხელი მე რაღაცა სტრიმი? მექნება სტრიმი ჩართული. წადი თქვენ ერთი ხელი. არა და მე დაგელოდებ ერთხელ. არა, ბიჭო, ძო ბევრი დრო დამჭირდება და წადით მეთქი. მე არ გავამშთან. უ სამი მომცა. ბიჭო. ცოტა ხაში. რაინო ჯერ ახლა ცოტა ხაში მოვა ერთი. დაგველოდე. ახლა გარკვევს მის იმაზე არა გარკვევს. ოდე ღამე იქნება რუმიები. მოი
მოიცა ახლა მეც გავალ ერთი წუთი. ოღონდ თქვენ არ გახვიდეთ. ბიჭო, მარტო ფლოქს არ აქვს რომ ისაბას აქვს 5 დღე კიდე. გოგა, კაია ხო თამაში ასეთი. ხო, რა მომიხოდეთ კამანდა ლივიქს ჩავთავ პირველს. ახლა? ხო. დეიშალეთ და ისე. ბიჭო, ბიჭო, ახლა რუმი, ახლა დემიშალოთ. იც მოხწერ და მე უთხარ და მაგა. აიც შენ ვის მიწერ აიც? შენ მესენჯერში მოხწერ. და ის გოგა და ისერგი? შენ უთხარ. მე რაფერ უთხრა. მე გო მოვიწვე, მოვიწვე. ბიჭო. უთხარ დათო რომ მოგიწვეთ გამოგზავნასო, შემოთ რუმში იქნები. ბიჭო. მე მე მისმინეთ. დღეს მით. ბიჭო, ერთი წუთი მომისმინეთ. მისმინეთ. ბიჭო, ახლა პირველი ხელი არის რიგი. მე რა ძმა შემიიქმნის? ჩემს იმას აიც დათო გა. აუ ხო, აუ ვერ გამოგიგზავნით. მე არ ვხნი რუმს. აუ მინდის. ძმა კაც. იც მოგწერ და შენ მოგწერ და უთხარ. ხო, კარგი. ოღონდ მამაში ეს იყო საქა? ხო, და მე აიც გეტყვი და არ გახვიდეთ ახლა. ერთი წუთი ახლა აიც გვეთხოს და ყველა შევარდ. ოკეი. ფურცელზე დაიწერე ID. იგანს უთხარი? მაგენს უთხარი ფურცელზე დაიწერონ ID. ბიჭო, აიც გეტყვით ახლა, არ დაიშალოთ. ფურცელზე დაწერონ, ან სადმე და მე დაიშალონ და შემოვით, მიხდი? ბიჭო. ბიჭო. ხმარ მოკ. გესმით? სო სპექტეჩი და ჯეკი. მითხარი ახლა. მაცადე. გევიდნენ მე მგონი. თუ მაგ არ იმაშობია. აი გეიქი აი. ჯერ არ ვიცი რა მეტყვის. აი ნე მოსულია. ის აუ მაცადე სადა გათიშო კამერას. კამერა ჩერდი. ჰე მე მეცი. მიხან. ცხრა 4 3 1 12 17. სო, იგი კოდი დუბუ. მე მეც მითხარ და მოვიწყა პაბჯის. პაბჯი და გვინები. იგი შენები გა. აჩანა, მაგრამ რა? მაცად. არა. მე შეიძლება ესე ვთქვა. ჩემო მარტო დუბუ იგენი არიან კიდე. აჯერ ჩემი კლანელებიც. აბა არ შემოვდი მაგენმა თუ რას ამბახრა შენც მაო. გიო გადააზიარე ყველგან რა. სამაინე
შე ვერ მოიწვე. აუ, ვერ მოიწვევ და YouTube-ი სადა სად პოჩია. კიდევ კილერაცა. ოქმი ვარ. შემაგენ თაზი ხარ? მე დვოგი გიუშასთან ვსი. გადმოი ბაჩი შედის მაგ კლანი. როგორ? მე რა ვქნა მაშინ? მომა მაშინ მე რა ვქნა? აი ყავს ლოზე, ვერ მოკლავ თუ რა აგენს. ჯერჯერობით ასე ისწრებს. დავაკოპირო თქვენ მილიონჯერ დავწერ. გიძახები. აგეს მიწერ? It's not. А, ეს. თუ გუშინ პოსტავ. აი, სტრიმი. მე თვითონ შემოვიდა. Wait a bit. Why the leg of the job? Finally. Ah, is such a good city. But only me. Solo? Да меги муш, что он гадопьет. Я витра, че мы вида? Витра, эти. Виду. Хо. А не, витра, че мы вида, мама, агас на гадо, что ли, маш. Хо. О, че мы вида, не виду. Итак, как видите. Че мы вида. Экси гадзи. Стрими я, черт ты гад. Хо, чу. Тими, айя. Where are you from? Sit. Uti, you're the one who died. Google. Come on, church, will you go? Okay, okay, okay. No, Google. კლანელი ის და დიდი ბიჭრომა აგერეს და რაიქ მასტარდოს თუ ჯერში მოხარია მე დავუთხრა და სტარტოს
ლუკა ლუკას თქვი ყველაზე უკეთ რა შევინა ანუ რა მაცადე სტარა სტარტ ბიჭო თუ გინდა დროზე მოვიდე ჩე ბიჭებო კიდე ვიღაცას მიუწერე ველოდები და დავსტარდა აუ ხო ისე ეგ ეკრანი ჩავრთ სულ და მაგ კაბისო ჩავრთე იმედია კიდე ვინმე შემოვა საბა არზენაძე მე აგერც მაგ ყველა ძალიან გთხოვთ რომ ყველამ ჩახვიდეთ მიდესტეიჩი რა მე აგერ ფუტუნიკა ვარ გევიგე შვიდი კაცია შემოსული სტარტი სტარტი და ყველა მე მარტო ვარ გო რა ვქნა სტარტი! საბა სტარტი რა. ხო, მარგებიდა. ამდენ შუდი კაცი არის. აუ შე საბა. სადა საბა? აგერ დასტარტავს ურეკავ რა. საბა დასტარტ, აუ. აუ დასტარტოს ბიჭო. დასტარტეთო ურეკა ვერ ხედა აა უთხარი მო ორი წუთი დავსო ორი წუთი ყველა ხარიმა. ო, ორი წუთი დავსო. ორი წუთი. ყველა სო სტარტავს, სტარტავსო. აუ საბა ოპა იხო ვიხოდები ძმები შემოდიან კიდე შემოდიან კიდე შვიდი ვართ ახლა შემოვლენ უფრო ბოტი ვის რა თუნდა? რამდენი გაკეთე? კიდე შენთან არ ზისკეთევითა კიდე. ბიჭო, მე რა რასნერშია? სწორი. გელი ე. სწორი. აკრა. გელი ყვადი. გევიდა? არა, ბოლოში დაშ. დაეკრე ბიჭო. ბიჭო, სტარტი ტიპი ტიპი არ. ეთან რა დაშდები? არა. ყველა თოჭვილა. ეს თამაშობ თვითონ?
აუ მე მგონი საბა გასულია. არა აგერა დუს. ხო. მე ჩეთან აწვილი. ჩეკ. რა? აბა რა მიდი ზოგადი. მაში მე გავა. ბალკონზე იკავებს? არა, ჩემთან არ და ჩემი კაი არა. შემდეგ რუმში აღარ შემოგიწევ. აჰო, აჰო. შო, კაი. სო, ვიხოდებით. ერთ ამ გავთიშო, ახლა რომ გამაგთ. არა, სო. სო, ვარც მა. დაროვს. Geo Frozen. ყველა მიდე სტეიჯში აბსოლუტურად, რა. ლომდიმუცე. აი ჩემი ანი აგერა ტოპ ბახუტა. შენ შეცანა? ესმის. ოჩი ჩო. ორაი აძმა. ანახებ ნუში. გაუპრინდი თაბარა ბიჭო. თუ ფემში მოგდი. ყველა მიდესტეი, შენ ჩახტი მიდესტეი, ჩდეს კიდე. თავალი სახლები გამოჩნდა. შენ ვისუყური? ვისუყური? აუ, იმან მიდესტეიში არ შევიდა. სა სახლები ჩარჩევდა. გამიჩნდა. აუ, ამან არ შევიდა მიდესტეიში. საფსონას უყურებ. და მას ყავს ახლოს გეტყვით რომელი თიმი ახლავე. აჰ, ჩემი ყავს. დროპის ხედი. დრონის ხედი გობია. ოღა დაწე. ფორდექსას ყავს კაცი და აკნო საგონ. კაცი იმყავს. კაი, გაჩერდი ახლა, თუ მაშინ იყვირილი. კაცი იმყავს მა. ანუ გადავხედოთ საბაზე. არ მაგ. საბა გადადის რაჩზე და ფორდექსა ელოდება კარებთან. ისმინი არ. ოიანო, ნუ ლაპარაკობ. და DW-ს გიუში ფორდექსამ გაიტანა საბსონა და ჯუმბერა, საყოლ ფორდექს. გადავხედოთ ფუტუნიკას ტოპ ბახუტა. დანოკილია, ვინ დაგნოყათ? არ ვიცი, ძმა, იარაღი არ მაგ. გადავხედოთ გიუშას, რომელიც გადადის რაშზე. გიუშა მინუს 1. გადავხედოთ მეორე მოთამაშეს 26 თიმის. ფორდექსა ეძებს გამწარებული. ფორდ 4 კილით ამ ანუ ამ რომის საუკეთესო მოთამაშე ჯერჯერობით არის ფორდექს. კიდე იქნება რომე? კი. კი, ბეური ულიმიტო აქ. და ჯერჯერობით ფორდექსა იქნება რომის საუკეთესო მოთამაშე.
მიდეს და დისკენ დაინძრენ. ხო, ამის მერე შემო არიცოდნენ. არიცოდნენ. ხედი. რატო შევხედო? არა, რამის არ შობია. აბა, იგენ შობია? იგენ მაგეიტანეს. კილი ახვენაგე? არა. დროში ნახე რა. ვფში რა მიადო თუ რა თემა? იყო ალახის ფორმა. და ნიღა დააგდეს MK მგონი. არა, აბე მე. MK. აბე მე. შე? ხოხა მინდა მიხდე. პული მიოდი. პული მიო. იმას, იმას? იმას არაფერი. ალახის ფორმა. სო, ძლივს. სო, დაადგებიან ხალხი. გეოფროზენ და ნოსტონი ადგება და იქიდან უკვე ცეცხლი გაუხსნეს. ფორდექს არის ძალიან ახლოს გადაწეული. და მგონი ფორდექსას უკვე ინფო აქვს. და აგენსას დიდი ალბათობით. გაუშვე. ნოსტონი დანო გადიუშამ. ამ რუმის გამარჯვებული არის დუბუ გიუშა და დუბუ ფორდექსა. საუკეთესო მოთამაშე გახდა დუბუ გიუშა. კიდე არ მე. ხა. ლუქსონ, მაგ არ მომიყვანო ახლა. თუ გინდა აგერ საბა შეგნის კიდე და შემო. ეს. მაგის პეტრუსი იდგა? არა, თამ. ახლა რა იქნება და რუკა? ეს. მე ბედი არ მქონდა ზმა ახლა. ნუ შევეი ორ სახში და მე ვერ ნახე და მე რკი ნახე და მე რკი სხვადასხვა კი მათა მათკ. მართლა ნიგო? ვიძო. ეს დავასრულოთ ის რომ მე შევიდეთ მე. აი. ამში იყო თახში. ვიძ. ასე უპირატესობა ვერ გარტყავდი ერთი თქმა ვერ გაგა. რატო ჯიუპერატაშობა ვერ გარტყავდი ერთი თქმა ვერ გაგარტყი? მე ორივე გაგიტანეთ. გიო 4 3 2 ფორდეკ ის თუ შექმნის რა ვიცი. კიდე გააკეთე იქნება? კიდე ჯუმბერა რა? ხო უთხარი. გიო ეხა მე და შენ მე. ხო ბაზრო დესმოდა? არა. არა. აუ მიწერეთ რა. გიო. მე და შენ ვიყოთ ახლა. აუ. ბიჭო, მიწერე მეთქიბა იმას მეთქი და. კაი, რომი არ გაქვს თქვენ შექმენით? არა, მაგრამ ვეთყოდი ახლა საბა. და ამ ცოტა დამაგდიეთ თორმეც? ბაჩი, გააღმეს ლუკას ვეთამაშე, მოუგემანათ ყველა ვეთამაშე. 2-2-ზე ტია, ტია მე ვითამაშე 2-2-ზე. რა, 2-2-ზე თუ გაქვს შექმნი? არა, მა. აუ ვინ რეკავს? ვინ რეკავს? აა აა
აუროს მე უნახო იქნება და მე მოხ ნახი აბა თუ გაქვს არა არ მაგ არა აუ საბა ბიჭო უფრო მეტი უნდა შევიდეთ რა მუღამი რომ კონდეს აუ კლასიკები თამაში არა არ ხარნის ხო ხედა არა ერთ წამ დაველოდები კლასიკები თამ არქნის მანამდე TDM-ი წევიდეთ მანამდე TDM-ი და სტარტე აუ ბაჩი გასულია ჩემი კაი ჩემი ფეხები ბოტი ვიხარს შენთან შედიან ოპ ხურა ეწერა შენი ბრალია მაგან რამის ვღარიზამდა მაგან მიქუნდა და 200 და მე შენ რა შენ შემომივარდენ ორივე ა უფრო ხალხი შეიკრიბენ და ახლა ვღარ ქმნის და აი ძე აჰო მე მაქვს 10 კაცამდე არის 4 კაცი 15 კაცამდე მაძლევენ ჩართე ბაჩი ერთი TDM-ი ჩართე არაედი ჯუმბე ბაჩი ერთი აი ებოი გვეღირსა ვიცი მოგდე. ნუ ხლის გაგდე. Team match. Let's go. კი, 24 თამაში დავამუღა მეიცი. წაღან 20 ქილი გავაკეთე. რა? ო, აკანე მიმქონა და მის. მე დავამუღა მე. ჩეტერია, ჩეტერია, ფიტაკი აქვს, ფიტაკი. ეს რა სტარბის? ფიტაკია. ფიტაკია. ო, აბა რა გვა. მართ ჰაკერია. აკენი ძი ვიდეო გადაიღე. არა, მოკერე. ჩეტერები ვუშვი მოკლანია. კაი, მაშინე ვიღებ მასადე. სტრიმია და მოუჭრი და მერე. მაგი გითხარიო. აი, დაგაიწი. კოტლერებული გაქვს? აი, ხო, ბიჭო. ზმა, რასტარბი ხარ, ზმა. ყველა გეიგდო. მოუკალი. რა, ეს რა შეიძლება? ის ნახე ახლა ჩვენ ბაზაზე რა სწრაფად მოვა. გამოფრინდება ტიპი. ნახე მოფრინავს. აუ, ტიპს ტყვია ვერ დავახვედრე. აბა რა შევიზამთ. რა? ტიპმა შროლა დამიწყდა ტექსტურებში ჩავარდი. მათი დედის ის ყლიტამე მეც თამან ცოტა ნელა ძმა რედბულის მესწაული მან აუ შეხ ორი კაცი მიგვაწვი კრიტიკალია კარტმული ეს და მოკდეს აუ მოკალი marked a location killing spree შეკნა შეკნა წამო გევიდეთ შევკნათ ხო გავიდეთ ხო გავიდეთ და მე რა ყველა შუგდი და რა პროლი რა მე მე ხარ და მე უცებ
94 99 459 459 59 ხო და დუბუ პაროლი ეიცა კოდი ჩოვლება დუბარ დიდი ასო არა ასე ხომ ა რაფერ დაწერე მითხარ 90 დავიდან დავწერე მითი მომი დავწერე და ხომ არის იმას ზამენოთ მე არ ვარ შესული აი იმაში Thank you.
აუ რა უქნა დამჭარიყა. აუ კაროჩე უფრო შევიკრიბეთ, შემდეგში უფრო შევიკრიბოთ რა, მეგობრებს მიუწეროთ და რაღაც თემებია. და 50 კაცამდე გვიღირსება იმედია. ჯო პრო. ვიკიო, ბიჭო, ვიღაც გოგოაში მოს, გოგო მეთქი, ვიღაც LTK კლანიდან ნიკაში მოსული. ნიკა. ნიკა, LTK კლანიდან არის ვიღაცაში მოსული. LTK კლანიდან არის ვიღაცაში მოსული, ლაივ თუ ქილიდან. კაი დაიკიდევსო. ხო. LTK კლანიდან თამაშობ ძალიან მაგრად ვიღაცა. LTK კლანმა მოკლა ორი კაცი, ეგრევე გაიტანა. საღოლ LTK კლანის წარმომადგენელს ოგნა ვერ ვკითხულობ, ოგნატ, ოგნატე ვერ წავიკითხე. ბიჭო! კრიმაუდი ჩემი ინტერნეტი და იწურებაო. ბიჭო, ლუქსონ არ მინდა. იანა ვერ ნახე. სამსონ უნდა დავაგდო TSL. მე მეტი არ მო. მოკეტე ახლა გეთრიე რა. ხო. აუ, ფიქი ვიქი. ლუქსონა მოკლე ეს ხო? აუ. გადივარ, სო, მიდი გადი. ნერვებს მიშინა მაგინო. არა, გადი, ჩემი კაი გადი. თორემ შემდეგ უმინდა შენ თავს გავაგდები. LTK ოგნატემ გაიტან დანოყაგიო. და უკვე ორი ქილით LTK ოგნატე, ოგნეტ. ნახოთ ავაგიოს გააცოცხლა. ჯეო ფროზენს აქვს ერთი ქილი, რომელიც ცდილობს ავიდეს სახურავზე. რამდენი ქილი აქვს? 3? 2. გადახდა ფროზენა. რა გიხედავთ ჯერჯერობით? და LTG ოგნატეს აუ ზონა რო დისამოვა რომ ის მოკდე. ეს პირველზე გავაჩი მიაზრეთ. ხედავს. რაკნა ჩემი. ახამ გაიტანოს ხატა. მოკლავენ. არა მგონია, რადგან სულ სხვა განისრის და გადადის რაშზე. ეს მგონი ძალიან სარისკო გადაწყვეტილება იყო. ფროზენა აუ ძალიან კარგი ხურსაც მე ვითამაშე, რადგან წინასწარ გაიგო ფროზენა საიდან მიდიოდა. და რა იმართ?
გაი და გაიმარჯვა ელტეგე ოგნატე ის პირველი ნომერი ძვა და ციგარია მეორე ზეგები აუ მუღამი აღარ მაქვს მოგინო მეორე ერთიზებით ელტეგი მხეცია მითხარეს მე იქ ნახე რა სისრის ტიპი ის ხდება ხმა ხალა ხო ორსაც მიხდირა კაი ორსაც მინები აქ მიხდა კაცი საიდან მიდიოდ ეფექტი ნინი კინა ბარუძმა გაგინდა ძმა მეორე ერთიზებით ერო где чертовт. Ты. О, макарясы. А у чакун то вици. Арам, э, амас хури ахта рамали дагдеба просто. А дагдеба мали. Кинда, дагдеба. Ара, азмет пирвели зона. Мере ერთი кача дарчини. Кидео. Ау. Ау, ам ра укна ахла. ეშო თავში იძულ საღო წინ პირველად გეცეგები ვიდეოს ხალხი პირველად გეცეგები მე წავედი ჯერ შევიდე ის აღო მოგზერა 95 95 25 86 68 და ინტერ დაჭრა და პაროლში დუ პატარება 68 ხო? ხო. და პატარება დუ. აი. ინტერს უწევდა იმაში. მათხოვედო. არასდროს ჩავწერე. ო ვარასტურას იმენა არ მაგინებიო ახლა შენ მასწავლებელს ინგლისურს ინგლისურიო ანუ ქართულის და შემეშალა ქართული რაშუაში ქართული მათემატიკის ქარა ჩუიარი 25 86 68 და 68 ა თქვა რომ ნიკოშა ბოტი აროდა არ უნდა შეუშვათო 95 15 15 25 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
შეგიშე. ახლა უთხრა გააგდე მეთქი. ხო, დაი, დაი, ახლა. ბიჭო, თუმე. ეს რა ვარ კიდე? აუ ამ ნინე ფახლაე
არა ჯერ ვინმე არა რატომ აჯდები მაგის ერთა? კარგად თამაშობ შებოტო. გადაჭეკ. მიდი დროზია. აუ, არ მიმიწერია, არ მიმიწერია რა ვიზი. აცადე. ჯერ ახენ. მოკეთე. ხოდა რომ კდები სულ. როა კაცი არა. შენი ანმა? ვინიშდა? სასკე? სასკე მეთქი, ცუმუ რაღან დებილი ვარ, ჩემი ინტერნეტის წვრილმავ და ვთამაშობდი. და დემელია რა, კაროჩი. აუ, მეტია ყველა მიდესტეიში ჩავა. კი, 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 კი. სოხოძე, ხოძე დავა. უკვე დაუშვეს ერთმანეთს. ფუტუნიკას გადავახედოთ აბა. გიუშას დაუშვეს, მაგრამ ვერ დავაფიქსირე. მგონი დაუშვა გეოპრომ ან ლიქუად ბარბაკა. საფსონას დაუშვა გიუშამ და ძალიან ლოუ დატოვა და დანოკა. შემდეგ ტოპ ბახუტამ აიღო. ტოპ ბახუტა. ტოპ ბახუტა უნდა. ლიქუადები გადა ლიქუად ბარა ბაბაბაბაბა გაიტან. ხო. მაგარი ხარ და? ჩვენმა ერთ-ერთმა ბოტმა მოკლა კაცი. ლიქუად ბარბაკა საღოლძმა მინუს 2. და დანოკეს ლიქუად ბარბაკა. რას მოიმოქმედებს მისი თანაგუნდელი ჯეოპრო 12. ზვიადი გორგაძე, გორგაძე თუ აღარ წავიკითხე, ამ ხელის მერე შემოდით, მოხწერა იქ. დულუქსონას დაუფიქსიროთ აბა მომენტები. და საფსონა რაშზეა და დანოკე სამწუხაროდ საფსონა. და ლუქსონამ გაიტანა. გიუშ ძალიან ცუდად ითამაშეს შენ და იმა ბაჩი. და დიდი ალბათობით ლუქსონას ახლა ბახუტა ხეტავს და გაიტანა.
ნიკა დარჩა 2-1-ზე. ფუტუ ნიკა ბახუტა სუმუსასკეს წინააღმდეგ. ბახუტამ ძალიან კარგად თამაშა, მინუს 2 გაუკეთა. მინუს 2 გააკეთა და გაიტანა დუბუ საფსონა და დუბუ ლუქსონა. და ბახუტა გადადის რაშზე, მგონი ინფო აქვს. და დაინახა დიდი ალბათობით. და მოიგო ტოპ ბახუტამ და სმასკემ. და რუმი საუკეთესო მოთამაშე გახდა ტოპ ბახუტა. ახლა აქ შემოსლა არ უნდა გადი. იმას ლუქსონას კლა იმას. ის დაუნდა დავმოკე მე ბახუტა. და მგონი ისე უკნი ჩვენი ძმა და მეგობრიულ საფსონ. საიდან ახლოსანდ? კოლემიტო აქ. და რომები. რა? აუ, შენ ბოტი ხარ. იმით ღმერთფისა ვარ მაგიტომ გეუბნები. საფსონა სადა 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 სადა. ჩემი არ მოგივიდა. აუ საბაგები და მგონი. რამდენ საათიანი ეს რიმე? ტიხანი 25 წუთი. ერთ საათზე. ხო. არაო, 5 წუთი. მე ვიდო ნახევარი გამოდის და. რა ის 1 საათი? რამდენი? 60 წუთი არის 1 საათი? ხო. 60-ი რამდენია? 100-ი არის? ხო. ხო და 100-ი და აქ არის 125. შე, იმენა გეუბნები შენი მათემატიკის ნომერი მომწე. იკი შექმნის ახლა. იქნება სლაშა. იო. ოპ. პაროლი ქოს კაი. ტელეფონს მომიდა. ხო, რავი, ინტერნეტმა გაჭედვა და იწყო რა. ნახო ეკრანი. აჰა. სო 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 სო. ხარე? 9:05. 9:05. მაცოდე.
95 85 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
აუ, აქ რა მინდა? 9-5 აუ, ერთი წამით ეკრანს რა წირს. აუ! Аман кушим цара. Ерти цамит экрани ძალიან ცუდა ჩანს. Ау, ინტერნეტი гейთი შანიკა მგონი. ინტერნეტი არის ერთ ხაზზე. Ау, ეკრანი, ეკრანი. გამოსწორდა ხარისხი? გონი წესით უნდა გამოსწორდეს. ანუ რა ველოდებით ბიჭებს, რა კანელებს ველოდებით და დავსტარტა. აუ, დუო ჯობია მგონი. არ ხარ გასულ. არა, არა, მეგობარი შემოდის. თან დუ ახლა დუ. უმბერასთან. აუ, ერთ წამით დავწერ ვინმე თუ შემოდის. კაი, სტარტი, დასტარტო საქლავი. ჩორის ზონე ვერ მიპოვე. ჩორის ზონე ვერ მიპოვე. მო. სტარტი, დონე, დუში ვარ ძლივს დროზე. გაუდი ხა. დროზე მითხარი ბარონი. ოუ, დასტარტეს უკვე. დასტარტეს. ო, აუ! რას მინდა? გადმოწერილი არ ქონდა და მაგიტომ. კი, უკვე სტარტია.
კამერას ვერჩილთ ა ბაროსას დაუ რამდენიმე წუთა ხუტამ დანოკა აუ ტოპ ბახუტა ფორდექსა და გონი მისიანი მოუკრა თუ მარტო იყო ხო მარტო იყო მასაშო ბახუტას გონი დაინახავენ ნახე და გაიტანეს ტოპ ბახუტა დინაცვა ძულდა ლიქვარ ბარაბა ბარბაკაძე ხედავდა დუბუჯუმბერას და მოკლა რა თქმა უნდა დარჩენილია 3 თიმი ჯეოპრო და ლიქვარ ბარბაკა ვიყავი შეში გნეულობა ხომ არ გაწუხებს ფეიჯი უზიო ტეპ სუროს აქვს 2 ქილი და TSL Dragons 0 ლიქვარ ბარ ბარბაკას 1 ჯეო პრო 12 0 და ფორდექსას 0 სვინი არა ფორდექსას გონი ინფო აქვს ლიქვარ ბარბაკაზე და ჯეო პრო 12 და აქვს ქუბუზუ აკაემი ჩემი არ ცუდი იარაღები არ არის არც აკაემი და არც ქუბუზუ გადავხედოთ ტოპ სუროს რომელსაც ინფო აქვს დიდი ალბათობით ვისთან ტოპ სურო ფორდექსაზე აქვს მგონი და გაუვარდა TSL Dragons რომელს არის 0 ქილით 0-ით ხო თავარში არავინ აღარ არის და გადმოვიდნენ რაშზე ლიქვარ ბარბაკა გადმოვიდა მინუს 1 TSL Dragon-ი ო მინუს 1-1 იყოს ორივე ტიმს ორივეს მინუს 1 და არ დამთავრებულა ფორდექსას აქვს ძალიან კარგი შანსი რომ გაიტანოს აუ რატო შეერთება მიდი ფორდექს ამას კარგი შანსი არ ექნება მას მიდი ფორდექს მიდი ძმა შენის შანსი აუ სო ფორდექს ამოაყენს ვეღარ მოკლოსა თვით რა დიდი ჩაფუტი არაფერ შეიძლება ხომ მოკლოს ჩაფუტია აა ოპა გამოვარდა და დაალუვა ო დაიწყო დაიმარჯვეს ტოპ სურო ხომ გონდა სტეპ სურომ და TSL Dragon-მა სოთა რა გინდა სასკე თუ და შემოხვი და შემოფრას მირე ეკავს მობას გაფიცებ ო არა მან მაგ საერთოდ არა აუ გამიტრაკა საქმე რა ანუ სტრიმზე ვინც ხართ რა
ანუ ლაშა მგონი სტრიმზე, ლაშა თუ გაქვს რომის შეგვიქმენი, შენც ითამაშე და ID მომწერე რა, ან კომენტარებში დაწერე და ყველას მიუწერე რა თუ გაქვს რა თქმა უნდა. აუ. ეთავს რა.